Martuli Oțneba, agresiul campania sa ძლიერებს, რაც opoziția sa ფიქრებინებს, რომ მართველი პარტია პანიკაშია. Ხელისუფლების ოპონენტების აზრით, გააფთრებული შეტევის მიზეზი ისაა, რომ ოლიგარქი ხალხში მხარდაჭერა სულ უფრო კარგავს. Ivanishuma დღეს ჩამოქვეითებული ღარიბაშვილი გამოიყვანა. Oțnebis strategia თავს დაესხას opozițiur ძალებს და ამასთან წარმოაჩინოს, რომ ყველა ნაციონალური მოძრაობის სატელიტი არა და პოლიტიკურ ველზე პარტიებს შორის ახლა მწვავე დაპირისპირება. Ხელისუფლების ბოლოდროინდელი თავდასხმის ობიექტია ის ძალები, რომლებსაც შუაშისტური განწყობის ამომრჩევლების მიმხრობის პერსპექტივა აქვთ. Თამთა ჯანაძე დეტალებით. Qop dges partiis axal tamzomares praktikulat axali araferi utkoms man gaimeora qvela is gzamnili romeltsats otsneba periodulat ashgerebs kholme oponentebi fikroben rom qopili premieris khazgasmit agresiuli toni nishnavda imas rom otsneba aratu sakonstitutsio umravlesobit khelisuflebashi moslis aramed archevnebshi gamarjobashi dartsmunabuli araris asave ekspertebi fikroben rom es motsemuloba opozitsiistvis unda iqos pidapiri tskhadi signali rom gaertianden da archevnebshi ertoblivat gaimarjon Ახალი თანამდებობით და ძველი რიტორიკით ირაკლი ღარიბაშვილმა საკუთარი თავის და ამომრჩევლის დაჯერება კიდევ ერთხელ სცადა, რომ მართველ გუნდს საკონსტიტუციო უმრავლესობით მოსვლის რესურსი აქვს. Უცვლელი დარჩა მტრის ხატი, ნაციონალური მოძრაობის სახით და რიტორიკა, აბა ომი გინდათ. ღარიბაშვილმა საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენა, ვის უნდა უმადლოდეს მშვიდობას და რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიცია გაიმარჯვებს. მეორე ალტერნატივა არის ისევ წამება, გაუპატიურება, საშინელება, სიკვდილი და ომი. აი ამას თავაზობს Naționalul მოძრაობა და სამწუხაროდ ყველა პარტია, მათ შორის ეს დაშლილი დაქსაქსული პარტიები, არიან მიწებებული ამ პარტიასთან. Ყველა მათ თამაშს თამაშობს. Სხვა თამაში არ არსებობს. Არსებობს ერთი ხელისუფლების ალტერნატივა, რომელიც არის შვიდობა, სტაბილურობა და განვითარება, მათ შორის კეთილდღეობა და მეორე მხარეს არის უბედურება. Colectivul național urmăzdrăvat monatul opoziția și picrobenom copilii premierii ritorica oțnebis panica sa sahavs. Național urmăzdrăvat și ambabenom țarsului gamuțilebis gatualist inebit martuali gundis kceva, bidzina Ivanishulis gamacanidan garibașulis ceamolaborant ebamde, mianișnem strom oțnebat zina sarcemnot ratingis gasa zardelat, oalak zasi genebs. Corupții istuiz tanem de bobidan, orgir moxnili, garibașuli rom, clau, aseti agresiuli tonite sau breba sakartos mokalakeps, metrolepsi mazerogori moțcotilia, Ivanishvili საზოგადოებას და ქართველი ხალხის პრობლემებს. Ამიტომ უნდა შევცვალოთ ხელისუფლება ოქტომბრის არჩევნებში, იმისთვის რომ ჩვენი ქვეყანა დაჩქარებული წესით შევიყვანოთ ევროკავშირში, დავამარცხოთ სიღარიბე, კორუფცია, უმუშევრობა და უპერსპექტივობა, შევქმნათ მაღალანაზღაურებადი ღირსეული სამუშაო ადგილები. Საშინელი სიძულვილის ენა, საშინელი რიტორიკა, რომელიც მისგან მოდის. Araperi imaze, rats nambulat uchirs khals. Rogor apireben samushao adgilebis shekhna. Rogor apireben upasukhon im adamianebs, vins khveqnidan izulebulia tsavides chveni tanamemamuleebi. Aranaeri sinanuli imasan dakavshirebit, rats khals nambulat datsukhebs. Kholot sizulvili da zalauflebistvis brzola. Saakashvilis morodiori, araraoba, banditi luzeri, ex-premierma Mamuka Khazaradzeze, didi dro da arerti mzgavsi sitqva dakharja. Martveli gansakutrebit gaaghiziana Lelos kampaniam, rom Ivanishvilis adgili archevnebis shemdeg Moskovshia. Tavad Mamuka Khazaradze tavdasqmas sotsialur kselshi ironiuli postit gamoekhmaura. Madloba batono qopilo premiero, am sataurit gamoakhoqna man 2014 tslis video, romelshits premieri Gharibashvili dges bandita tsodebul politikos sakebs. Îmi dăm iubul să batem mamuca Khazaradzes, este salin de dinți armateba. Romelii sares, armateba am făcut misi companii, saramet, telecoernis, vina idan, este ideul să dați turep strom. Londonii s-a bătut birja ze, TBC Bankis, IPO, Gantav Seba, este nișnaus, coernis a domnit doba. Atunci Khazaradze, aris gasa martele buli, tagli tobașe, iucum hire buli, da, mas mie saja, da, igisa samartu magero, urs tagli tat. Კაცი რომ საკუთარი ბანკი, საკუთარი ინვესტორები გაძარცვა და თავრეთურ სქემა შეადგინა, რაზეა საუბარი საერთოდ ამ და ამას გარდა მე მინდა შეგაცნოთ ყველას რომ სწორედ ხაზარაძე მე შემიძლია იგი მოვიხსენიო როგორც სააკაშვილის მოროდიორად. Ხარიბაშვილის აგრესია რომ გამარჯვებაში დარწმუნებული პარტიის ლიდერის რიტორიკას არგავს, ამას ლელო და პარტია საქართველოსთვისაც აღიარებენ. Gaharias გუნჩი ამბობენ რომ დღეს გამოჩნდა რამდენად ცუდად აქვს საქმე ოცნებას. Მათი ინფორმაციით შიდა კვლევა აჩვენებს, რომ ისინი ისტორიულ მინიმუმს უახლოვდებიან. ოცნებას აქვს ჩატარებული რეალური კვლევა საკუთარი მიზნებისთვის, რომელიც შეგნითაც აროზიარებენ დიდად ბევრს და ამ კვლევამ დაუდასტურა ოცნებას, რომ ოცნებას თავად ნაცმოძრაობას აქვს ისტორიულ მინიმუმზე მხარდაჭერა. ქართული ოცნება
საქმე კარგად რომ ყოფილიყო და მათ რომ კონდეთ საზოგადოებრივი მხარდაჭერა არ მოუწევდა ბიძინა ივანიშვილს სამალავიდან გამოსვლა და არც პრემიერ-მინისტრების გადანაცვლება მოუწევდა და ახლა არ იქნებოდა ღარიბაშვილი ადგილს იქ არ მიუჩვენდნენ სადაც მიუჩინეს. Ღარიბაშვილის აგრესიული კამპანია ექსპერტებს აფიქრებინებს, რომ ოლიგარქის კარზე ადგილის მოსაპოვებლად მარათონი დაწყებულია და ღარიბაშვილის ისტერიკაც პატარა კაცად ჩამოქვეითებულის მცდელობა, როგორმე ისევ დიდ კაცად გადაიქცეს. ბიზნესზე ლოჩვა თუ არ გააძლიერა, იცის რომ პრობლემები ექნება და ამიტომ ეხა გამოჩნდა საფუძველი იმისა, რომ ბიზნეს რამენაირად ასიამოვნოს, ხო? პატარა ადამიანები ესე იქცევია, ვთქვათ. Ეხა არის ეტაპი, როდესაც მიდის გადალაგება სახელისუფლებო ძალის ცენტრების, მოეთ ესე პატარა ძალის ცენტრების, მეფის კარზე, ხო? ანუ ესეთი შარიშური მიმდინარეობს და ნუ ამ დროს ეხა მე ბერჯერ მითქავს, რომ ბიზნესზე ლოცვა უნდა გააძლიერო. რეალურად ეს ყველაფერი ნიშნავდა ჩემი აზრით, ერთ ღარიბაშვილის გადაყენება პრემიერ-მინისტრობიდან და კობახიძის შეცვლა. Ну საზოგადოებაში გააჩინა ასეთი აზრი, რომ ღარიბაშვილი დაისაჯა და ჩამოლაბორანტდა. Ну, в принципе, аж ту сапуძლოდ გაჩნდა ასეთი აზრი და ეს მისი გამოსვლა რეალურად დღეს ემსახურებოდა იმას, რომ მას რაღაცნაირად ქართულ უცნებას გაეცხადებინა, რომ არა. ღარიბაშვილი ისევ ის ბიჭია, რაც იყო. ერთი და იგივე მდინარეში არაერთხელ შესული ოცნება იმედს იტოვებს, რომ სამჯერ გაცრუებული იმედის მიუხედავად საზოგადოებისგან მანდატს მეოთხედაც წარმატებით მიიღებს.